which are the silent part of the Lazim, it's
ბატონ გელოდის პოცხიშვილს მინდა მივლოცო სცენაზე ყოფის 55 წლის იუბილე და არსად მეტეხის 25 წლის იუბილე. მახსენდება ის დრო, როდესაც 1968 წელს დავიწყეთ ჩვენ პირველად ხუთმა კაცმა, ხუთმა ენთუზიასტმა არსად მეტეხის ჩამოყალიბება. რა თქმა უნდა, გელოდი პოცხიშვილის დაოსნობით. აქედან წამომიდა შემდეგ ის, რომ გაიზარდა ანსამბლი და დღეს ასე უფრო წარმატებულია, უკვე 25 წელია რაც სცენაზე გამოდის და დიდი წარმატებები აქვს როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთაც. მინდა გავიცეხო ის დრო, როდესაც ხუთმა კაცმა და ერთმა გოგონა ვანო მეთ ვეღავი მაშინ, როდესაც დავიწყეთ ანსამბლის შექმნა. სხვადასხვის ამა ძალიან დიდი გავლენა იქონიეთ იმ შემდეგ პროფესიაზეც. მაშინ ნამდვილად დავფიქრობდი ჩვენ მეტრიკის გოგონა, რომ მთელი ჩემი ცხოვრება დაუკავშირებდით ცეკვას და ამჟამადაც ვაგრძელებ ამ პროფესიას და ჩემი მეუღლე, რომელიც სხვადასხვის ამ ანსამბლში გავიცანი, რომელიც პოტკიშვილი, ვაგრძელებ ერთად ქორეოგრაფიულ მოღვაწეობას. Oh,
ხსენება გოჩეგოები არის რა თქმა უნდა მოძრავი და ცელკები და მათ შორის მინიმუმ ასეთ ცელკ ახალგაზრდებს უძრდებენ ძნელად მოსავლელ ახალგაზრდებს და მე უბრალოდ ჩავოდი ამ ჩემს ასაკში მაშინელ ასაკში ვინ იყვნენ ასეთი ძნელად ახალგაზრდები კარგი გაგებით ვამბობ და მიხვდები თქვენ თვითონ ბატონი გელონდი ფოცხიშვილი ბატონი გივის სიხარულიძე ბატონი ბეჟან სურვავა და ესენი ძალიან ცელქნი იყვნენ და რა თქმა უნდა მაგრამ ძალიან ნიჭიერები და ეხლა რა შეეხება გელონდი ფოცხიშვილი ჩვენს კოლეგა მეგობარს მან ძალიან კარგად გამოიჩინა თავისი თავი ჯერ როგორც მოცეკვარე ის დიდხანს როგორც მონაწილეობდა საკონცერტის ჯგუფებში როგორც მოცეკვარე და მოიარა თენის საბჭოთა კავშირის იმოდენად ტერიტორიას რო დაბრუნდა აი ამ გაცვალებიდან ჩაუდგა უკვე და დაიწყო ორგანიზება ანსამბლისა თავის ორ ვარშკაცთან ერთად გელა და დათო ესენი როგორც მოცეკვარეანი არიან წყირვალები დღესაც მაგრამ მათ გამოაჩნდა წარმოაჩნდა ძალიან კარგი ქორეოგრაფიის ნიჭი და სიყვარული და თავის მამასთან ერთად ძალიან დიდი შრომის შედეგად მიაღწიეს იმას რომ დღეს არსებობს საქართველოში წყირვალე ანსამბლი მეტეხი მისი მეუღლე ქალბატონი ქეთევანი მინდა ვახშანო და მადლობა გადაუხადო იმიტომ რომ თქვენ წარმოვიდგინეთ ამოდენა მოცეკვროების ერთად ყოფნა და მათი მოვლა და პატრონობა როგორი რთულია მაგრამ იმდენად უყვარს ქალბატონ ქეთევანს ქორეოგრაფიული ხელოვნება და თვითონ ქართული ცეკვა რომ ყველაფერს ამას აკეთებს დიდი წარმატებით ამიტომ მე მას უკვდი მადლობას მე მინდა მიულოცო საიგულო თარიღი ჩემს სავარელ ჩემს გელონი ფოცხიშვილს და უსურო დიდხანს სიცოცხლე და წარმატებები რა თქმა უნდა უფრო მეტი და მეტი მეგინერება, როდესაც ადამიანზე ლაპარაკობ და არავითარი წინამდებობა არ გაწუხებს. ერთით, გინდა იამაყო, ილაპარაკო, გაუთავებლად ისეთ ადამიანზე, ისეთ შემოქმედზე, ისეთ პიროვნებაზე, ისეთ მამულიშვილზე, როგორც ბატონი გელონდი ფოცხიშვილი მზადდება. ადამიანი, რომელიც ემსახურება ათეული წლებით ქართულ ხალხურ ქორეოგრაფიას, მას შეუსრულდა 65 წელი და რაც მინდა მიულოცო ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო, მაგრამ ერთი დეტალი, რომელიც აუცილებლად სხვა დეტალებთან ერთად უნდა გამოვხო. ის მიმდინარეობა სიახლე ქართული პლასტიკისა და მუსიკალური გაფორმება საცეკვაო სურათებისა ჩემი აზრით ბატონმა გელონდმა შემოიტანა საქართველოში მე ასე ყოველ შემთხვევაში მე ასე მგონია და ასეც არის და ამითაც გამორჩეულია ბატონი გელონდ ფოცხიშვილი მას უროცავ მის ანსამბლს 35 წელი ანსამბლის სტაბილურად მუშაობდეს ეს პატარა საქმე არ არის ეს უზარმაზარი საქმეა ეს დიდი ეროვნული საქმეა რომ ეს